ახალი წარმოდგენილი სპორტული საზოგადოება, ის 70 წელი, რომელიც არეთობა 70 წელი, ეს არის როგორიც კარად კედავდა მას. საქართველოს აბსოლუტური მნიშვნელოვანია ჩვენ მუშაობთ პროექტზე. ზოგადად ზემოქმედია რომ ალექსანდრე მიოცი დალომინალებს თბილისში აშენდება ალექსანდრე ზანგო აფეროზია საკიდან უფრო მნიშვნელოვანია იმას რომ ჩვენ გაგვიწევს ალექსანდრეს ინტერპოლია და მიოცი დროდელი სამაკეთოს რო კლაც ღირსშესანიშნავი დღეა ჩვენ სახელგანთქმულ ჩოგბურთელს ბატონ ალექსანდრე მეტრეველს შეუსრულდა 70 წელი. მე მინდა დიდი პატივისცემით და სიყვარულით მიულოცო მას იუბილე, წარმატებები უსურვო, უსურვო ჯანმრთელობა და რა ნაბოლიერათაც იგი მუშაობს და ლავაგზელებს მუშაობას ჩოგბურთის კუთხით, ასევე ნაყოფიერად გააგრძელოს მომავალში და ჩვენთვის დიდი პატივია რომ სწორედ 70 წლის იუბილეზე მას მიენიჭა რაინდის წოდება და გადავეცით ეს ჯილდო კიდევ ერთხელ მიულოცავ მას და ძნებობას უსურვებ მომავალში. ჯილდოები გადავიწყდა. დღეს მე ვამაყობ იმით რომ მივიღე ესეთი ჯილდო როგორც არის სპორტის რაინდის ჯილდო. ეს ფოტოშოპის პირველი ჯილდოა ეს პოსტ საბჭოთა საქართველოში და ახალ საქართველოში. დაუვიწყარი რაღაცა ეცით რაიდი რას ნიშნავს ყოველთვის რომ მოიცახო შეხვედრას შეხვედრას ოანგაროთ. მე მგონი რომ ჩემი ნაწილი რაღაც ჩემი ცხოვრების ესეც პრინციპი ჩავატარე მე და მიხარია რომ აი დავაფასებ და ესეთი ჯილდო მივიღე დღეს. და რა შეიძლება მეორეს ეს არის საერთაშორისო ფედერაციის მიერ მიღებული წელს ჩატარდა საერთაშორისო ფედერაციის გენერალური ასამბლეა, გენერალურ ასამბლეაზე. აი, დამიჯო, დამიჯოვეს ასეთი